კი, მაგრამ ეწერა 2-1 ფასად. ბოდის გიხდით, ის სხვა ფირმის საქონელზეა. არც ამაზეა ფასდაკლება. თუ ასეა კარგი. არა უშავს. მე ზედმეტი მაქვს. თუ გინდა დაიღეთ. არ მინდა, დიდი მადლობა. გამომართვით ბატონო ჯენგიზ. გთხოვთ. შენ ქალბატონი ნესლი ხარ? არ არის საჭირო. დიდი მადლობა. ბავშვი რამდენი წლისაა? 4 თვის. რა ქვია? ალინი. დედამის დავშორდი. ვიცნობ მას. არ ვიცოდი რომ ორი შვილი ყავდათ. ჩემს შვილს ბერკი ქვია. მარტო ვზრდი. სულ მარტო. ძნელია რა? ხო. ძნელია. ძალიან ძნელია. გამოთქვი. უწვრილესი ზღვარი გაშორებს საკუთარ სიცრუეს. გააგრძელე საუბარი. ყველა ტყუილში არის რაღაც მარცვალი სიმართლისა. პატარა ბინა ვიქირავე. თეორია სამსახურები შოვა რომ ჩემს გოგოს საკვები არ მოაკლდეს. გვინდა რომ მათ ჩვენზე კარგად იცხოვრონ. დიდი მოთხოვნები არ მაქვს, მხოლოდ ის მინდა რომ ჩემმა შვილმა მამა დამიძახოს. სახლში თამაშობდეს და მელოდებოდეს, სამსახურიდან როდის მივა. შეიძლება ისევ შეუყვარდა ჩემს სულს. მე კი ჩემს ქმართან შერიგება არ მინდა. ასე ნუ ლაპარაკობ. მაგალითად ჩვენ ბედნიერები ვიყავით ერთად. მე არა. მასთან ერთად გავიპარე, იმიტომ რომ მამა ჩემი მცემდა ხოლმე. მაგრამ ქმარი უარესი აღმოჩნდა. პატარა ბიჭი რომ ვიყავი, მეც გავიქეცი სახლიდან. იცი რატომ? გავიქეცით არაკნებს სამზარეულოდან, გაბზარულ ჭიქებს, გაზის ლამპებს, მუშამბას, ზედ სიგარეტის კვალით, სიღარიბეს გავურბოდი. მერე? მამა ჩემი მპოულობდა ხოლმე, მეუბნებოდა შენგან არაფერი არ გამოვაო. თავის შავ ხელებს მაჩვენებდა და მეუბნებოდა. შეხედე, შენს ასეთი ხელები გექნებაო. შენს ადგილზე დაჯექიო. შენს ჩემს ბედს გაიზიარებო, ის ყოველ ჯერზე მპოულობდა. ესე იგი თქვენ ჩვენნაირებს გაურბოდით, ბატონო ჯენგიზ. ოჰო. მაგრამ მათ ისევ მომაგნეს. და იქ კვლავ ქუჩაში ვარ. ის კვლავ მელაპარაკება. ისევ მაჩვენებს თავის ჭუჭყიან ხელებს, ნახშირივით შავ ხელებს, ისევ მეუბნება შეხედე შენს ასეთი ხელები გექნებაო, მაგრამ მე მაინც გავიქცევი. ვერავინ ვერ შემაჩერებს, ყველასგან გავიქცევი. თქვენ გგონიათ ჩვენ არ გვინდა ეს? ჩვენც გვინდა გაქცევა. Hepimiz kaçmak istiyoruz. Hepimiz ყველას უნდა გაქცევა, ყველას უნდა რომ თავისუფალი იყოს.
შავი მანქანა გასასვლელიდან ხელმარჯვნივ. Გამოტყდით, ყველას უნდა მძიმე ტვირთის მოშორება. Ağırlıklarımızdan kurtulmak istiyoruz. რას აკეთებს? იმას, რაც არ შეიძლება. არ ახსოვს. შენ მიეცი ამის უფლება? ყინულს ვეცებს, სამზარეულოში არ არის. გამაგებინე, როგორი ადამიანი ხარ? ყინული არ ჩაუყარო. რატომ მიეცი და ლევის უფლება, რატომ უწყობ ხელს? რა გაყვირებს? შენ რა ბრმა ხარ? ვერ ამჩნევ? რატომ ხარ ჩუმად? გეშინია? გეყოფა. ვერ ხედავ რა მდგომარეობაშია. რატომ არაფერს აკეთებ? ასად. ხედავ, ყველაფერს ხედავ. სულელი არ ვარ. ხელები უკან გალებს. ამასაც ხედავ. შენ არ იცი რა ქნა. ამასაც ხედავ. მოდი აქ. აი, ამასაც ხედავ. ხედავ, სულელი არ ვარ. მაგრამ ეს ჩემი საქმე არ არის. ეს არაფერში არ მჭირდება. ეს შენი საქმეა. შენი. მე არ ვიცი როგორ უნდა ვითამაშო შვილის როლი. რა ვქნა? Evlat olunur bilmiyorum. რა ვუთხრა? Ne yapmam gerek? არ ვიცი. Ne söylemem gerek bilmiyorum. Gayet iyi gidiyorsun. ყველაფერი გამოგივა. Al buradan devam et. ძალიან კარგი. მეც დამალევინებ. ჯუჭყიანი ხელები მაქვს. ერთი შენც უნდა დაგაწვინოთ მანქანის ქვეშ. არა მის ზემოთყოფნა მირჩევნია. მუშაობას გულისხმობ. ხელების დასვრა არ შენ გაწყენდა. რას გააკეთებ, როცა ყველაფერი დამთავრდება, ჯენგიზ? როცა ყველაფერი დამთავრდება, იცი რას გავაკეთებ ესელ? ისევ თაღლითობას დაიწყებ? არა. ოჯახში დავბრუნდები. ჯანთან. ჩემს შვილს აქედან წავიყვან. კეთილი იყო შენი დაბრუნება, ჯენგიზ. სულ ფიქრობდი, როდის გამოაჩენდი ნამდვილ სახეს. ვიგონებ რაღაცას. ვითომ აქამდე მენდობოდა და ახლა უცებ აიხილა თვალე. საერთოდ ვინმე გენდობა, ჯენგიზ? შეიძლება მხოლოდ კენანი. შენ ხომ ასეთი ჭკვიანი ხარ. როგორ ვერ ხვდები, მე მინდა რომ კენანს აჯობო და ისევ ომერი გახდე. მინდა შენი პატიება დავიმსახურო. შენ მაიძულებ რომ ეს გითხრა. სულ ერთია ეზელი ხარ თუ ომერი, მაგრამ მინდა რომ ჩემს გვერდით იყო. შენ ხომ პირველი ახლობელი ადამიანი ხარ. და იყავი ჩემთვის. მე უნების ყოფო ნაზირალა ვარ. მე ჯენგიზი ვარ. შენ კი ომერი. მე ჯენგიზი ვარ. შენ ომერი. სიკვდილამდე ასე იქნება. ჯენგიზი, ომერი და იშანი. ასეა. როცა ყველაფერი დამთავრდება, ალი ისევ გაიქცევა გულაჩუყებული. ჩვენ სამნი კი დავრჩებით. როცა ყველაფერი დამთავრდება და ეიშანს ვნახავ, რას ვიზამ? მაინც რას? ეზელ. ჩვენი ბედი გადაწყვეტილია. ჩვენ იმისთვის ვართ გაჩენილები, რომ გლავ და გლავ ეს თამაში ვითამაშოთ.
ისევ იმავეს გააკეთებ? ყველაფერს რაც საჭირო იქნება. ახლა კიდევ ჯანიც არის. ყველაფერი თქვი ჯენგიზ. იცი ის რაც ადრე გავაკეთე. როცა ეს ყველაფერი დამთავრდება, თუ საჭირო იქნება. არა ნამდვილად იქნება საჭირო. მაინც რას გააკეთებ კონკრეტულად თქვი? როცა ყველაფერი დამთავრდება, იშანი და ჯანი რომ დავიბრუნო, ეზელს ომერის გვერდით დავასაფლავებ. შესანიშნავია. შესანიშნავია. როცა ყველაფერი დამთავრდება, ჩემო მეგობარო ჯენგიზ, თუ საჭირო იქნება და სავარაუდოდ აუცილებლად ასე იქნება, იმისთვის რომ ოჯახი დავიბრუნო, მეც იმავეს გავაკეთებ, თანაც დიდი სიამოვნებით. დიდი სიამოვნებით. მეგობარო. ნებო ეს რა არის? ვიდე yazılı mı vereceğim? ყველაფერს რაც მითხარი წერილობით მაძლევ? კართან ნახე. Eşan benle anlaşma. იშანს ჩემთან დაშორება უნდა, განქორწინებას მთხოვს. Boşanıyor benden. ესეა. გასაგებია. რამეს მიაგენი? Hala buradayım. მე ჯერ ისევ აქ ვარ. Güvenemeyeceğini bile თუმცა არ მენდობი, მაგრამ მაინც არ მიშვებ. სწორედ ამიტომ ხარ აქ ჯენგიზ. იმიტომ რომ იმ ყველაფრის შემდეგ რაც მოხდა, ვერაფრით ვერ გენდობი. მაგრამ შენი ჩვეული ამბიციებით და შურით ყველაფერს გააკეთებ კენანის დასამარცხებლად. აი რატომ ხარ აქ? O yüzden buradasın. ის ოფიციანტი გოგო 4 წელია იქ მუშაობს. უკვე 4 წელია ისინი უცვლელი შემადგენლობით თამაშობენ. 2 თვის წინ ერთ-ერთ მოთამაშეს კამათი მოუვიდა კენანთან, წავიდა თან უსამართლობაზე გახვიროდა რაღაცას. მასზე ინფორმაცია შევაგროვე. როდის? ცოტა ხნის წინ ინტერნეტ კაფეში, აქვე ჩვენს გვერდით. ბურაკ ბულუკი. 2 ay önce bir bor 2 თვის წინ ტენდერში მონაწილეობა მოიგო, მაგრამ უარი თქვა. მის ნაცვლად ტენდერი კენან ბირკანმა მიიღო. კენანის თაყვანისმცემელი არ არის. işimize yarar mı? რაში შეიძლება გამოგვადგეს? ყოველ გავიგებთ. Kimse itiraf etmez. ყველა ჩვენგანი Herkes ზოლის აქეთ მხარეს დგას ისე, რომ ვერ წხვდება ამას. ბარიერის აქეთ მხარესაა ყველა. მაშინაც კი, როდესაც ზღვრის გადალახვას თავად ვერ ახერხებს. kimse kendi ყველა ელოდება. Herkes ყველა öbür tarafa რომ იქით ამ მხრიდან დაუძახებენ. ლუდი გინდა? ძილის წინ არ ღირს. მაგრამ თუ მაგრად გამოვთვრებით, მომისმინე, ხელები დაიბანე, მიდი. მამა, მოვდივარ. არ მინდა შვილო, უკვე ვიძინებ. დილით ვილაპარაკოთ. ეს რა არის? რა არის წაიღე აქედან? წაიღე ხლოვე. მამა, ეს არ მჭირდება. არ მჭირდება. არ მინდა. ჭირდება მამა. გელოდები. მოაშორე მეთქი აქედან გითხარი. ჩემს ოთახში ინვალიდის სავარძელი არ იქნება. მამა, მე შენს მხარეს ვარ. არ მინდა. მე ინვალიდი არა ვარ. რამის კარაისკის ვერავინ ვერ დაუძახებს ინვალიდს.
ფეხები არ გემორჩილება, მამა. არაფერი მსგავსი არ ხდება, მე უკვე ავდექი და გავიარე კიდეც. სეკიზმა როცა დაგჭრა, გაჩუმდი. დაზიანდა ვენა, რომელიც ზურგის ტვინს აწვდის სისხლს. მას სისხლი აღარ მიეწოდება. ექიმს ველაპარაკე. ექიმებმა არაფერი იციან. მე ბევრი რამე მაქვს გადატანილი, 100 ადვილად არ დავნებდები. შენ თითქმის დანებდი, მამა. სეკიზი მზად იყო შენთვის ესროლა. ეზელმა გადაგარჩინა. ვინ თქვა ეს? ვინ? მე ისევ გავივლი. მოვძლიერდები. არ დავუშვებ იმას, რომ ვინმე რამის კარაისკი ინვალიდად აქციოს. ადექი, მამა. სიარული თუ შეგიძლია ადექი და მოდი ჩემთან. შემიძლია სიარული? შემიძლია. გავივლი. ჩემი შვილიშვილი ასე არ დამჭრიდა. უფაქიზე სიზღვარი გვაშორებ ჩვენ შიშებს. მაგრამ ჩვენ ვცდილობთ ეს არ შევიმჩნიოთ. ამ ზღვარზე გადასვლა ნიშნავს ვაღიაროთ, რანი გავხდით. მიდით. გააკეთეთ თქვენი საქმე. ნუ მიყურებ შვილო. ეს რამის კარაისკი არ არის. ეს რამის კარაისკი არ არის. ნუ მიყურებ. ნუ. ნუ მიყურებ. Bir dakika dur. აქ გაჭირდი. ამ ზღვარს ნუ გადახო. თუ გადავალ? ყველა წესი დაერღვევა. აღიარო, ნიშნავს გათავისუფლდე. თუ ასეა, მაშინ ერთ ვინმეს გაგაცნობ. ეს ჩვენი ბოლოს წინა შეხვედრა თემოს. ჯერ ძალა მოიკრიბე. მერე რამის მოძებნე. შეიძლება რაღაც ვიკითხო. მიკითხე. ალი. გააკეთე ყველაფერი, რაც საჭირო იქნება. დანარჩენები. ჯენგიზი და ეზელი. როცა დრო მოვა, ჯერ მე მკითხე. ასეთ საქმეში ყოველთვის არ არის კითხვის დრო. მართლა? გამოდის მხოლოდ მათი კი არა. შენი სიცოცხლეც ჩემს ხელშია.
Tebrik ederim. გილოცავ. Çizgiyi შენ ზღვარს გადახვედი. სტამბოლი 1971 წელი. ახლა შოუ უნდა გავმართოთ. მე ამის არაფერი გამიგება. მე ჩამიტრია ამ საქმეში. ამის გამო უსიამოვნებები მექნება. ყველაფერს მე გავაკეთებ. შენ უბრალოდ დამიჯერე. მაინც როგორ უნდა გააკეთო ყველაფერი? კიდევ ერთხელ? გეგმა მაქვს. გამარჯობა, როგორ მიდის საქმე? ვივარჯიშებ და უკეთესად გამომივა. უკვე ძალიან კარგია შვილო. ამ სიმღერებს შენზე უკეთესად არავინ მღერის. არა, კიდევ უნდა ვივარჯიშებ. ასეთი შანსის ხელიდან გაშვება არ შეიძლება. არც გაუშვებ. ჟან ფრანსუა მიშელი. ეს რა არის? Paris'te görmüştüm. ეს პარიზში ვნახე, მომღერალი წარმოდგენას მართავდა. Adam? Madam. Çok güzel. შესანიშნავია. 1 2 3 Fazla değil, evet. 1 2 3 ყოჭა. 1, 2, 1 2 harikasın. 3 Harika. შესანიშნავია. განათებაზეც ვიზრუნე. Şöyle bir şey oldu. დაახლოებით ასე იქნება. Ramiz abi. შეხედე, რამის? Oraya. იქით მიანათე. Yoruldun mu? დაიღალე. İyi. Bir de çiçek meselesi var. ყვავილების ამბავიც უნდა გადავწყვიტოთ. Ramiz abi. ძმაო რამის? ყოველი სიმღერის ბოლოს თითო ვარდს გაჩუქებენ. ამას ჩვენ გავაკეთებთ, მაგრამ შენ მაყურებელს გადაუხდი მადლობას. ეტყვი რომ ძალიან გულუხვები არიან. მხოლოდ ერთ წერტილს უყურე, თითქოს კონკრეტულ ადამიანებს უყურებ. ბუნებრივად დაიჭირე თავი. ძალიან ბუნებრივად. დიდი მადლობა. ძალიან კეთილი ბრძანდებით. ასე ნორმალურია? კიდევ ერთხელ. ეს რა საჭიროა? Tek bir şey kaldı. კიდევ ერთი რაღაც დარჩა. Kostüm. კაბა. Ramiz abi. რამის ძმაო? Bir dakika lütfen. ერთი წუთით. უკვე დავკეთე. გააღეთ. Çok geç oldu. გვიანია. Tamam. კარგი. İyi yorulduk ha. როგორ დავიღალეთ? Biz ne yapıyoruz? საერთოდ რას ვაკეთებთ? Bir güven. მე მომენდე. მე მომენდე. ამ ყველაფრის შემდეგ ფავორიტი გახდები. Adam bir rütbe daha alacaksın. Gör bak. გამოდის რომ ამ ყველაფერს ჩემი გულისთვის აკეთებ. აბა რატომ უნდა ვაკეთებდე? Bana iyilik ხოლო ჩემი გულისთვის? Evet. ხო. Nermin karısına და არა იმიტომ რომ ნერმინი გძულს. Yok canım. რა სისულელია? Selma'yı ან იქნებ გინდა სელმას გული მოიგო.
Ne alakası var? ეს რა შუაშია? Sen aşık oldun. გეტყობა რომ შეყვარებული ხარ. Ya çok güzel gülmüyor mu abi? საოცარი ღიმილი აქვს მაო. Bilmem bakma. არ ვიცი არ შემინიშნავს. Ben evliyim. მე ცოლი მყავს. Ne güzel. ხო და ძალიან კარგი. Bakarsın ben. შეიძლება მეც მალე დავქორწინდე. მე სად დავჭდე? Gel böyle. მოდი აქ. თქვენ შორის დავჭდე? Benim için bir mahsuru yok. მე საწინააღმდეგო არაფერი მაქვს. საჭმელიც მოუმარაგებიათ. ცხელი ბლითები. სტამბოლი 2010 წელი. გამიშვით. არ დაიჯერებთ, მაგრამ ჩვენ შენს მხარეს ვართ. Aynı taraftayız. თუ ასეა გამიშვით. ასეთ უგუნურ მშენებელს შეიძლება ნებისმიერი სახლი დაენგრეს. მოდი გადავაგდოთ. კარგი, რა გინდათ? ვიღაცამ გვარს არ დავასახელებთ, ტენდერი წაგართვა. არავის არაფერი არ წაურთმევია. მე თვითონ თქვი უარი. დაგარწმუნეს იმაში, რომ უარი უნდა გეთქვა. იმ კაცს კარგად ეხერხება სხვების დარწმუნება. საკუთარ თავზე მაქვს ეს გამოცდილი. მეც დამარწმუნა რომ უარი მეთქვა ცოლზე, შვილსა და მთელს შემსქონებაზე. წინააღმდეგობას უწევდი, მაგრამ მაინც მოახერხა შენი გვერდზე გაწევა. ჩვენც მის შავ სიაში ვართ, ალბათ ხსმენია ჩემი სახელი, ჯენგიზ ზატაი ვარ, ბიზნესმენი. მე ეზელბაირაქტარი ვარ, ყომარბაზი. არაფერი არ გამიგია. გამიშვით. ჩვენ არ მიგვიმწყდები ხარ კუთხეში, ეს იმ კაცმა გააკეთა. შენ გაკოტრების ზღვარზე ხარ. რამდენიმე შენობა უკვე გაყიდე. საზოგადოებაში აღარ ჩანხარ. შენის გააბრაზე. ამიტომაც გენგრევს ცხოვრებას. ხომასია. გამიშვით. ჩვენ არ მიგვიყვანი ხარ უბსკროლის პირას, მან გააკეთა ეს. გამიშვით. ვერაფერს ვერ გეტყვით. ეს რომ გითხრათ მომკლავენ. ცოცხალს არ დამტოვებენ. ჩვენ აქ არ ყოფილვართ. შენ ჩვენთვის არაფერი არ გითქვამს. რა გინდათ ჩემგან? ნებისმიერი მინიშნება, ნებისმიერი მისი სუსტი წერტილი, სულ ერთი არა იქნება. არ ვიცი. ნებისმიერი წვრილმანი. რას აკეთებდით? სად დადიოდით ერთად? ნებისმიერი ბინძური საიდუმლო. კენანს თითქმის არაფერი დაუშავებია ამ შიშრისთვის. არის ერთი ადგილი. რა ადგილი? საიდუმლო ადგილი. სრულიად საიდუმლო. ის ადგილი თითქოს არ არსებობს. ისინი წელიწადში რამდენჯერმე იკრიბებიან იქ. არავინ იცის ამ ადგილის არსებობა. ყველა ჩუმადაა. ეს რომ გამომზაურდეს, დიდი სკანდალი იქნება. ვის ეპატიჟებიან იქ? ბევრ ვინმეს. მათ ვინც ახლა მწვერვალზეა, მუსიკოსებს, მსახიობებს, ბიზნესმენებს. 1000 ვინმეს. მოდელებს, ტელეწამყვანებს, უცხოელ კინოვარსკვლავებს, ყველას ვისაც მოისურვებენ. ვინ იწვევს სტუმრებს? ისინი არ იცვლებიან. 3 თუ 4 კაცია. ქვეყნის ყველაზე გავლენიანი ადამიანები. ისინი ვის გვარებსაც არ ასახელებენ.
რასაკეთებენ იქ? ერთობიან? ყველაფერს, რასაც მოისურვებენ. თუ მუსიკა უნდათ, მომღერლები მღერიან მათთვის. თუ აზარდი უნდათ, ჩემპიონები ჩხუბობენ მათთვის. სურათი თუ უნდათ, თურქეთის საუკეთესო მხატვრები მუშაობენ მათთვის. ისინი აკეთებენ ყველაფერს, რაც უნდათ. ფეხბურთს თამაშობენ ქვეყნის ნაკრებთან. კითხულობენ წიგნებს, რომლებიც ჯერ არ გამოცემულა, არ არსებობს საზღვრები. არ არსებობს წესები. მათ აქვთ ყველაფერი, რასაც მოისურვებენ. კენან ბირგანი? ეს მისი იდეაა. მისი კლუბია. Son bir soru kardeşim. უკანასკნელი შეკითხვა მეგობარო. როდის? სტუმრები მოდიან, მომსახურე პერსონალი კი მიდის. ეს როგორ? არ მინდა რომ ვინმე მხელი შეგვიშალოს. ერთი-ორი თანამშრომელიც საკმარისია. აქ მხოლოდ ჩვენ ვიქნებით. მოწმეები არ გჭირდება, არა? რას გულისხმობ? კანონს არ ვარღვევთ. ჯერჯერობით. Ya Ezel, ya dur 2 dakika. ეზელ მოიცადე. ეზელ რას აპირებ? არ ვიცი. Ya bir durup düşünelim. მოდი მოვიფიქროთ. ეზელ. Ezel! ეზელ. Ali მიშველე, ერთი ფსიქოპატი მიზის გვერდით. კენან ბირკანს მივაგენით, უпроსორად მე მივაგენი, მაგრამ თავარი ეს არ არის, ეზელს ვერ ვაჩერებ. მის გასაიდუმლოებულ თავშესაფარში მიდის. ის იქ მარტო არ არის. მისივე დონის სხვა ხალხიცაა. დარწმუნებული ვარ, რომ მათ ნამდვილად გავაბრაზებთ. ძალიან სწრაფად მივდივართ. Bitti benim nefesim. Sen bir şeyler söyle hala. ის კი არ მისმენს. Beni değil. მე არ დამიჯერებს, მაგრამ შენ. მამა. Kendini öldür. ეზელ ხომიცი დაიღუპები. შეეცდები შიგნით შესვლას და იქვე მოკლავს. რა აზრი აქვს ამას? რისთვის? ერთხელ მაინც თქვი სიმართლე. ეიშანია იქ. საბოლოოდ ეს ქალი თავისას მიაღწევს. Öldürtecek çocuk. მოკვდება მის გამო. მოგიჟდები შენ სამ სიმღერაზე. Tamam, şimdi bir... მოდი დუეტი შევასრულოთ. არა, ასეთი კარგი ხმაც არ მაქვს. Yok canım, seslen. სიმღერაზე არ გეუბნები ლამაზო. ეს მუსიკოსი ხომ არ გაწუხებს? გინდა დავსაჯო? Müsaade ederseniz. ჩემს ახალ ალბომში ერთ სიმღერას ეიშანს დავარქმევ. Albümün ismi ne? ჯობია მთელს ალბომს ასე დაარქვა. Ben benim ismim... ბატონო ხენან, წავალ სანამ მეც არ გადამარქვეს სახელი. შენც გიყვარს როკი? არა. ნახე რომ მისი დისკი გქონდა, ხო და დავპატიჟე. ჩემ გამო? ხო რა იყო? სტუმართ მოყვარე არა ვარ? რამდენიმე დღის წინ გალერეაში სურათების ცქერი ტკბებოდი. თავი ვერ შევიკავე და რამდენიმე ვიყიდე. ხატვარიც დავპატიჟე, თუ გინდა შენს პორტრეტს დახატავს. İtiraf edin. Kimse size აღიარე რომ არავინ დაგიცევს. çizginin bu tarafında აღიარე რომ ზღვარს აქეთა მხარეს ყველაფერი ასეთი ლამაზი და ამაღელვებელია. merak ettiğinizi ona itiraf edin. სტამბული 1971 წელი.
გიორგი დაწყნარდი. შენ ყველაფერი გააკეთე. შეხედე ყველა კმაყოფილია. დათურნენ კიდეც. ასე გონია. გმარა მე ვუგზავნე ყვავილებს ის კი სხვას უღიმის რა ხდება მე ფულს ვიხდი ამაში შენ ვინ ხარ ნერმინი სად არის დაწყნარდი ჩამოდი სცენიდან ნერმინს დაუძახე თქვენ ბევრი დარიათ მე ვიყიდე ეს ვარდი ყველა ჩვენ ვიყურებს უმადურო ჩუმად მე უნდა გამიღიმო მე მიყურე ვინ ხარ ვინ გონია შენი თავი ჩუმად ჩამოდი სცენიდან წავედით გაჩუმდი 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 მეთქი წამოდი შენ ჯერ სულ ახალგაზრდა ხარ. ისეც აღწახებდი როგორც ფოთოლი ქარში. ასეა? ცოტა ნერვიულობდი, მაგრამ არანაირი, მაგრამ ღელვარება უნდა დამალო. თავი უნდა შეიკავო. შენ იმაზე ადრე გახდები ვარსკვლავი ვიდრე მე მეგონა. ოემზადე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მე არაფერი გამიკეთებია. შენ გააკეთე ყველაფერი. ეს შენი წარმატებაა. უშენად ვერ გავართმევდი თავს. ის ტიპი რომ არ დაგეწყნარებინა ყველაფერს წერტილი დაესმებოდა. დიდი მადლობა. რაცია მიაცით. მომბეზრდა ეს ცირკი. შენ ჯერ არ მოგბეზრებია რა? გილოცავ, ჩემი კლუბი იპოვე. რატომ არ შემოდიხარ? არ შეგიძლია. შენ არავინ არ ხარ. არავისთვის საინტერესო არ ხარ. ჩვენ შორის ისეთი კედელია, რომ აქ ვერ შემოხვალ, ძალიანაც რომ მოინდომო. თუ კი მართალს არ ვამბობ, მაშინ გადმოდგინა ბიჯი ჩემს სამყაროში. ნუ გეშინია. არ შეგიძლია? ვერ ბედავ? იქ ეიშანია. გააჩერე მანქანა, გაჩერდი მეთქი. შენი გაჩერებაა.
Aklına söyleyecek bir şey. გაახსენდა რისი თქმა უნდა და Ben gidiyorum. მე მივდივარ ალი. Bu ne hali? ამან რაც უნდა ისქნას. Ha, კარგი. tamam. ჩემს გვერდით ვიღაცის, სახელს არ ვამბობ. ის სპეციალისტია, რაღაც მინიშნება მომცა. ახლა ყურმილს მივაწოდებ. უთხარი რომ იქ წავიდნენ. უთხარი. უთხარი. ამბობს იქ წადიო. უთხარი რომ კენანმა ყველაფერი წინასწარ დაგეგმა. ყველაფერი გათვალა. Dayı vereyim kendin söyle. ძია შენ თვითონ უთხარი თუ გინდა. უთხარი მიდი უთხარი არ იჩქაროს. უთხარი რომ არსებობს საშუალება. Var bir ის ამბობს საშუალება არსებობსო, მაგრამ საშუალება არსებობს. როცა ასეთ ხალხთან გაქვს საქმე, მიზანი ის კი არ უნდა იყოს, რომ შენ შეხვიდე მათთან. თავარია მათ ვერ შეძლონ გამოსვლა. რა არის მთავარი? ის რომ ისინი გარეთ გამოსვლას ვერ შეძლებენ. duydun mu? გაიგე? შვილო. მიზანი მწვერვალზე ასვლა კი არ არის. მწვერვალზე არც ისეთი თავისუფალი ხარ, როგორც გონია. Tamam. ო, Aramızda ჩვენ შორის კედელია. Çünkü sen შენ შიგნით გამოიკეტე. içerisi karanlık. შუქი ყოფნით კენან. ჩვენ გარეთ ვართ, თქვენ შიგნით. Sen içeridesin. ჩვენ ბევრნი ვართ. Çünkü biz çokuz. თქვენ ცოტანი. Sen azsın. არ შეიძლება. აქ არ შეიძლება. მან ეს კარგად იცის. აქ არ შეიძლება. Küçücük kalem. შენს ციხე-სიმაგრეში მაგარი ხარ. Ama etraf. მაგრამ მის გარშემო ჩვენ შენზე ძლიერები ვართ. Biri polis. გონი ვიღაცამ პოლიცია გამოიძახა. ხალხი გაიყვანეთ. მართალი ხარ. ჩვენ შორის კედელია, კენან. მისი გადალახვა შეუძლებელია. მაგრამ მე არ მეშინია შიგნით შემოსვლის. აღიარე რომ შენ გეშინია გარეთ გამოსვლის. თუ ვცდები გადმოდგი ნაბიჯი ჩემს სამყაროში. ნუ გეშინია. თუ კაცი ხარ გამოდი.
ვნახოთ როგორ გამოხვალ შენი ციხე-სიმაგრიდან. ვნახოთ როგორ იტყვი უარს შენს იახტებსა და თვითმფრინავებზე. ვნახოთ როგორ გამოხვალ ქუჩაში და როგორ შეერევი ხალხის მასაში. გამოდი რეალურ სამყაროში. გონია შენ მაჩერებ გარეთ. პირიქით, ჩვენ გიჭერთ შიგნით, კენან. ახლა ვნახოთ როგორ გამოხვალ იქიდან. აი ამის თქმა მინდოდა. შენ მე კიდევ მოგაკითხავ. აღიარე, ვისთან ერთად გინდა ყოფნა? Kiminle olmak istiyorsun? 51 სერია, ჭკუა და გული. Ustam bir gün ერთხელ ციხეში მასწავლებელმა მითხრა, ცხოვრება სასტიკიო. გონება ცდილობს ჩასწოდეს იმის არს, რაც გულს ყოველგვარი ლოგიკის გარეშე უყვარს. çıkarıp anlamaya çalışır zihnin. Kalbinin გონება ცდილობს ძლიერს ყველაფერს, სადაც გული დათმობაზე მიდის. ben de öyle გამარჯვება ხომ უფრო ადვილია, ვიდრე შეყვარება. sevmekten korkuyorum. მეც ასე მოვიკეცი. Kenan bir მე მოვატყუე კენან ბირკანი. aklım galip. ეს გონების გამარჯვება, kazandı. ჩემი გამარჯვება. Kalbimi გულისთვის რომ დამეთმო, bir kaza. ავარიაში დავიღუპებოდი. Bir araba. მანქანა გვერდზე იცდის. ve adım. საკმარისია გამოვიდა. ვაშა, ვაშა. რა გიხარი ალე? რა მნიშვნელობა აქვს? თავარია რომ შევაშინეთ. ნახე მისი სახე. ეს პატარა, მაგრამ მაინც გამარჯვება იყო. და მაინც რა მოვიგეთ ალი? ეზელა უხსენი. ამ სულელს არ ესმის. რა მოვიგეთ? Bir hamle yaptık. დარტყმა მივაყენეთ მათალი. Nişan aldık. მიზანში ამოვიღეთ და კენანის თავმოყარეობა შევлахეთ. Herkesin önünde hiçe saydık gücünü. ყველასთან დასწრებით დავწინეთ. Kenan gibi. კენანი ასეთ რამეს არ შეეგუება. Hafif ახლა აღარასოდეს დაგვევიწყებს. Şimdi ახლა მისი დარტყმის დროა. კაია, სახლში გელოდები. მართალი ხარ საპასუხოდ ატომურ ბომბს გვესვრის. ვერ გვესვრის. ჩვენ ეიშანისთან დასწრებით ეჭვის ქვეშ დავაყენეთ მისი ვაჟკაცობა. ახლა ის მოწყურებულია ჭკუა გვასწავლოს ისე რომ ეიშანმა დაინახოს ეს. ანუ რა მოვიგეთ? ისე ამიხსენით ნორმალური ადამიანიც რომ გაიგებს. ხოთ. მე მოვიგე ღრმაძილი ჩემი ოჯახის გარემოცვაში. sabah mis gibi çay kazandık. და კარგი ჩაი, დილით. Gün daha yaşıyoruz lan Ali. ჩვენ კიდევ ერთი დღე ვცხოვრობთ, ალი, განაეცოტა. აი ეს არის ჩვენი მოგება. Bu herifin keyfini მაინც რით არის ასეთი გმაყოფილი? რამე გამომრჩა? ხო. ჯენგო სანამ არ მიცემი ხარ, იქნება მიხსნა რა მოვიგეთ. ეზელი ფიქრობს რომ მოკავშირე იპოვა ამ თამაში. ის მის გამოყენებას ცდილობს. ეიშანი. გასამბობ. იმედი მაქვს ის მართალია ეზელმა გააკეთა თავისი საქმე, რამდენიც არ უნდა გვეხტუნავა. კენანი მაინც ვერ გვამჩნევდა. მას რამიზი სჭირდებოდა, ჩვენ არ ვჭირდებოდით. ჩვენ უბრალოდ უმნიშვნელო წინააღმდეგობა ვიყავით.
მაგრამ დღეს როგორც ნახე ჩვენ დავამცირეთ კენან ბირკანი. იცი ეს რას ნიშნავს? მაგრამ ტერი ვიშოვეთ. კენან. მაგარი საღამო გამოვიდა. ყავა დავლიოთ და ველაპარაკოთ. სიამოვნებით, მაგრამ იმდენი სასწრაფო საქმე გამომეჩნდა. კენან იქნება არ ღირს ახლა მუშაობა. იქნებ დავწყნარდეთ და მე ერთად გავაკეთოთ ყველაფერი. ჩემო მშვენიერო ეიშან, ვინ გითხრა რომ ნერვიულობ? შენმა ქმარმა და საყვარელმა საღამო ცოტათი გაგვიფუჭა, მაგრამ ეს საღამო ისედაც ცოტა მოსაწყენი იყო. ანუ მათ სიტუაცია გამოაცოცხლეს. ნუ ღელავ, ყველაფერი მოგვარდება. ჯერჯერობით ყველაფერი კარგადაა, ღამე მშვიდობის. საღამო მშვიდობისა, ქალბატონო ეიშან. ამას წერტილი უნდა დაესვას, გაიგე? დღესვე. მშვიდობისა. Anahtarın mı var? გასაღები გააქვს? გინდა? Kahvaltı için. დედამ საუზმისთვის გამოაცხო. ისე მომენატრა მისი ღვეზელი, ძალიან გემრიელია. Ya yeme onu. ნუჭა, მე საუზმისთვის არის. სულ შევჭამ. შენ არ დაგიტოვებ. Çocukluk herhalde. პატარა ბავშვი ხარ. Eşek kadar adam ამ ხელა კაცი ასე არ უნდა იქცეოდეს. ბავშვობაში კარგი ბიჭი ვიყავი. სწორედ ამან მიშველა. დარწმუნებული არ ვარ. სულ ხშიოდე და სულ მithვალთვალებდი. Uyumanı bekle. გელოდებოდი სანამ დაიძინებდი. მაღვიძარას ვაყენებდი. როგორც ძარცვის დროს ხდება 5 წუთით ადრე უნდა ჩამოვსულიყავი. და ყველაფერი შეგეჭამა. Sonra yukarıya და ისევ დავწოლილიყავი. ზოგჯერ ჭიბზე მეხმაურა კიდეც. gürültü yapılacak. ჩემს სულელურ ღიმილს ყურადღებას ნუ მიაქცევ. ძალიან მთხო. Ama çok güzel. რა გემრიელია. Bak güzel. Abi ne yapıyorsun? ძმაო, რას აკეთებ? ხელი გამიშვე. ბატონო კენან, ვილაპარაკოთ ჩვენს პრობლემებზე. ო. დღევანდელმა შეხვედრამ ხალხს ხელი შეუშალა. ეცი ხმები დადეს. ხმები კაია. პირდაპირ თქვენ. ლაპარაკობენ კენან ბირგანმა პირველობა დათმო. ლაპარაკობენ პრობლემები შეექმნაო. ხალხი უკვე ჯორაობს. რას მთავაზობ? ეზელს და მის მეგობრებს მე მივხედავ. არა შეეხება ქალბატონო ეიშანს. ეს თქვენი საქმეა. მართალი ხარ. მას ბოლო უნდა მოუღო. მე უბედურ შემთხვევას გირჩევ. მაგალითად, ადამიანი შეიძლება სიმაღლიდან გადმოვარდეს, ან მოიწამლოს. ცხოვრება მარტივი არ არის. ხომ ასეა? Ya da yemekten zehirleniyorlar. Hayat zor. ხომ ასეა? მართალი ხარ. თურქეთში საგზაო შემთხვევებიც ბევრ სიცოცხლეს იწირავს. ეგ მე მომანდეთ. ეიშან. ჩვენ ხომ სულ ცოტა ხნის წინ გავიცანით ერთმანეთი, როგორ უნდა გადმოგცე კორპორაცია? ეზელი კენან. ჩვენ აქ აქციებზე არ ვლაპარაკობთ. ქალბატონო ეიშან. მე და მitmetis. თვითონ გავაკეთებ. თვითონ გავაკეთებ ყველაფრის ორგანიზებას. თქვენ რამე გჭირდებათ, მე ეზელი. ეიშანი.
Ömer falan değil. შენ ომერი არ ხარ. Ya ne işin var? რა შეგჭირდება ეს კალი? O adamlarla ne işin? რა შეგჭირდება ეს ხალხი? იმ ყველაფრის შემდეგ რაც გაგიკეთეს, რა შეჭირდება ომერს ეს ხალხი? 100 ეს საჭირო. ერთი ვიღაც უნდა დავიცვა. O heriflere... მე არ ვენდობი მათ. არც მე ძმაო. Yok. არა. Ezel. ეზელ. Sen beni... თუ კი ჩემი უფროსი ძმა ხარ. Bana söylemeden... ისე არ წახვალ ასეთ რისკზე, რომ მე არ მითხრა. Anladın mı? ეს შენ თვითონ იცი. Yine bir şey... ისევ რამე რომ მოხდეს, ვერ დამიმალავ. Var mı bir şey? ხდება რამე? Yok mu? არა მერტ. Yine bir gün ისევ გავუჩინარდები. kalkıp da seni bulup... ასე მოხდება? Bütün... ჩემი სამყარო ისევ დაინგრევა. Sen beni. Mert size kötülük მერტ, მე ციხეში თქვენი ჯიბრით არ მომხვედრელა. შენ არ გესმის ეზელ, თუ კი ჩემი ძმა ხარ. Eğer sen benim abi... ეზელ, კიდევ ერთხელ ვერ დაგკარგავ. Ezel bir gün çat... ამას ვერ გადავიდან. Ben yine kaybedemem seni. რაღაც ხდება არა? Bir şey var mı? მიპასუხე. Var mı öyle bir şey? რაღაც ხდება. Yok mu? არა მერტ. Yok. არაფერი არ ხდება. Kenan Bey. ბატონო კენან, ეს კალი თქვენი მოკავშირე არ არის. თქვენ უჩქვიანესი კაცი ბრძანდებით. არ შეიძლება ასეთი გონების პატრონი ასე ადვილად დანებდეს. ამ ქალს კარგად ეხერხება ადამიანებისთვის ტვინის არევა. მაპატიეთ, თუ კი ზღვარს გადავდივარ. რაზეც ვილაპარაკეთ. შესანიშნავი შემსრულებელი მყავს. სწრაფად არ უნდა დაგაგვიანდეს. აბა შენიცი. სერდარ თეჟჯანი. სტამბოლი 1995 წელი. ძმაო. რა მოხდა? არაფერი. ისე უბრალოდ ვზივარ. ჩუსტები ჩაიცვე. მოხდა რამე? არა ძმაო. არაფერი არ მომხდარა. სტამბოლი 2010 წელი. ეიშენი. მოგკლავენ, გაიქეცი. ნუ და რეკავს სახიფათოა. Hop! Usta! მეგობარო. Ali usta. ალე.
ჯერ კიდევ არ არის მზად. ეს როგორ? ეს იშვიათი დეტალებია. შენ თვითონაც ხომ იცი. მზრევაზე სხვა კბილანა დაგიყენებია ერთმანეთს არმიას ადაგება. და კბილანა გაფუჭდა, რა თქმა უნდა შემიძლია ნაჩქარება ცოტათი შევაკეთო, მაგრამ მანქანა მენანება, შემიძლია დეტალები შევუკეთო თუ გინდა. შენ თვითონაც ხომ ხვდები, ცოდვა მანქანა. ესაგებია. ხომ ხვდები? როდისთვის? ახლავე მივცემ შეკვეთას. ჩვეულებრივ შეკვეთებში გავაფორმებ, მაგრამ იქ ნაღდი ფულით ითხოვენ გადახდას. ეგ ჩემი პრობლემა არ არის. შენ თვითონ გაარკვია ყველაფერი. გაგიმართლა სწორედ ასე მოვიქცევით. უწელავ დროს. მომდიცოდე ძიასთან მე არ წავალ. მომბეზრდან არჩი წაგება უკვე ცოტათი მორბილდა შენ თვითონ დაელაპარაკე. ეზელ, კარგად ვიცი შენიას გამოხედვა. კიდევ რა შარში გხვევ. შეგიძლია კუჩის თამაშის ორგანიზება გააკეთო ჩემთვის. პოკერის, აკაურ საუკეთესო მოთამაშეებთან. ნიშნულოვანი ხალხი არ იქნება. არა, არალეგალურ თამაშს გულისხმობ. ლეგალური არც მჭირდება. მკვლელები, მძარცველები, თაღლითები, რეციდივისტები, მოკლედ ასეთი მოთამაშეები მოიყვანა. ბევრს ვეუბნებოდი უარს. ახლა დათანხმდი. წყნარი ადგილი მოძებნე. მოძებნი? მოძებნი. მაგრამ ერთი პრობლემაა. ჯერ ერთი ასეთი ადგილები შენთვის არაა. იქ ყოველდღე ვიღაცას კლავენ. ანუ იქ ციხეზე უარესია. მეორე? არანაირი კრედიტი არ ჭრის, მხოლოდ ნახტ ფულზე თამაშობენ. ეგ შენი რაღაც სათადარიგო ნაწილი ძალიან ძვირი ღირს. დასაწყისისთვის საკმარისია. ეზელი სადღაც აგიყვანს. არა. ამ ზერას კარგად ვიცნობ. არცად არ წავალ. ტეფო სწრაფად მჭირდები. კარტის მაგიდას დაუმბრუნდებით. ჩვენს ადგილზე გელოდები. არ შემიძლია. როგორ თუ არ შეგიძლია. მინდა შებნემს ჩვენს სახლზე დაველაპარაკო. ამჯერად მართლა არ შემიძლია. დოდიში. მართლა არ წახვალ? რა თქმა უნდა წავალ. მე ხომ არანორმალური ვარ. ასეთ გოგოს მივატოვებ და წავალ. არ წახვალ? თუ მაპატეე? მე ახალი ამბავი მაქვს. მითხარი, მერე მეც მინდა დაგელაპარაკო. სამუშაო ვიშოვე. რა სამუშაო? საზოგადოებასთან ურთიერთობა. ხომ იცი, ადვილად ვეწყობი ადამიანებს. სწორედ ესაა საჭირო. ეს სასტუმრო დიდი ხანია ვიცი, მაგრამ მთავარი ახალი ამბავი. რა? იცი რა მომცეს? უზარმაზარი ლუქსი. ლუქსი? როგორ? ლუქსი 5 ვარსკვლავიან სასტუმროში. იქ ვიცხოვრებ ტევფიკ. ხედი, ჯაკუზი. მომსახურე პერსონალი. ყველაფერი ზუსტად ისია, მე რომ მიყვარს. რა მოხდა? არ გიხარია? მიხარია. შენ ეს დაიმსახურე. შენ რისი თქმა გინდოდა? არა. ამაზე არც იფიქრო. ჯენგიზ, მე შენ არ გიკითხები, გეუბნები რომ ეს უნდა გააკეთო. მე წინააღმდეგი ვარ, არ გავაკეთებ ესელ. არ გავაკეთებ მეთქი.
ის ჩემი ცოლია. არ დავთანხმდები განქორწინებას. არ დავტოვებ არავითარ შემთხვევაში. მე რაღაც გზას მოვზებნი. ადვოკატს ვიშოვი, როგორღაც გადავაფიქრებინებ. არა. მოვაწერე ხელი. ჩვენ 12 წელი ვიყავით ცოლქმარი. გესმის ეს რას ნიშნავს? მოვაწერე მეთქი გითხარი. მან არ მიმატოვა, ეს ნიშნავს რომ ვუყვარდი. მოვაწერე ჯენგიზ. ჯანს მამად მივაჩნივარ. რაც არ უნდა ილაპარაკოთ სიტყვა მამაზე, მას მე ვახსენდები. ჩვენ საერთო წარსული გვაქვს. შენ კი არ გაქვს. ეს ფაქტია. ეიშანიც, ჯანიც, ყოველთვის შემები იყვნენ. ჩვენი სიყვარულის ისტორიაში შენ ბოროტი სული იყავი. მეორე მათთვის შენ გვერდით ყოფნა უფრო ადვილი იყო. ახლა უბრალოდ ზედმეტი ხარ. მე დავბრუნდი, მოვაწერე ხელი. დამიბრუნე უკან რაც მიითვისე. მოვაწერე ხელი. თორემ დავივიწყებ ფენას, დავივიწყებ შურის ძიებას და პირდაპირ აქვე მიგახსოვ. მოვაწერე. შენმა სიყვარულმა გაიარა. მე ჯერ კიდევ მიყვარს ის. და სიკვდილამდე მეყვარება. ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. რაღაც ფურცელია, მეტი არაფერი. თავიდან შევირთავ ცოლად, როცა ყველას მოგიშორებთ თავიდან. ეი ნახავ, თავიდან შევირთავ. ოდესღაც თქვენ შეიძლება ეიშანისთვის თავი არ გავწირო. მაგრამ მზად ვარ. მისი გულისთვის მზად ვარ კაცი მოკლა. რა იყო, ვინმე ყავს ამიზნე? კი. ბატონო, ქალბატონო ეიშანთან სტუმარია. ვინ არის? მთხოვა გადმომეცა რომ მისი ყოფილი ქმარია. ასეა საქმე. ოღონდ ერთი პირობით. უკანასკნელად მაკოცე. ეს რა არის, მამა? ჩვენ ვიჩხუბეთ, ეს კი სამშვიდობო ხელშეკრულებაა. ასე არ არის, დედიკო? ასეა ჯენგიზ. შეგნით რა წერია? წაიკითხე, დედიკო. იქ წერია, რომ მე ძალიან მიყვარს, დედიკო. რომ ყოველთვის სიგიჟემდე მიყვარდა. სწორედ ეს წერია. ჯენგიზ. კიდევ. ბოლოში შეკითხვა. ვეკითხები, მაპატიებს თუ არა. კენანი მარტო უნდა მოვიხელთოთ. დაგვეხმარები, ეზელი. მაპატიებ ასეთი სიყვარულის გამო. აპატიებ, დედა.
აპატიებ. კი. Ne dedi? რა გითხრა? დაგვეხმარება. მაგ? ჩვენ ისევ ერთი გუნდი ვართ, როგორც ადრე. ის შენ არ გეხმარება, ჯენგის. მე მეხმარება. ვიცი. დედა და მამა შარიდნენ. ხელშეკრულებასაც კი მოაწერეს ხელი. მართლა? ჯან, წადი. თავისუფალი ხარ? რის გაკეთებას აპირებ ახლა, როცა თავისუფალი ხარ ეიშენ? შემისრულეთ ხოვნა. მე მომანდე ეს ყველაფერი. ეიშენ, არასწორად ნუ გამიგებ. საქმე ის კი არ არის, რომ შენ არ გენდობი. უბრალოდ მე არავის არ ვენდობი. რატომ? როგორ აღიხსნა? მე ყოველ ოცნებებს არ დავსდებ ეიშენ. რეალისტი გავხდი. და მინდა ასეთად დავრჩე. მაგრამ გასაგებად მაინც არ გინდა რომ ამიხსნა. გასაგებად? ყველას თავისი სისუსტეებს. ეიშენ მე ვნახე, როგორ უყურებდი ეზელს. კენან, შენ არასწორად გაიგე. ყველაფერი კარგად გავიგე. ვერაფერს საშინელ სამაში ვერ ხედავ, პირიქით, მომწონს კიდეც. ჯერ კიდევ გიყვარს ის კაცი. ეს კარგია. თუმცა ახლა ამაზე არ ვლაპარაკობთ. მე ვნახე, როგორ უყურებდი ეზელს. მაგრამ არ დაგინახავს მე როგორ გიყურებდი შენ. დავინახე. ახლაც ვხედავ. ისე ვიყურებ, თითქოს ძალით აკეთებ ამას. მართალი ხარ? რატომ? მინდა რეალისტად დავრჩე. მინდა გონებით ვიხელმძღვანელო. ხოდა ვფიქრობ, ვინ არის ეზელი? მას ძალიან მარტივად დავძლევ. ერთადერთი ბრძოლა, რომელსაც ვერასოდეს მოვუგებ მას. ამ ბრძოლას გულისხმობ. მინდა გონებით ვიხელმძღვანელო, მაგრამ არ გამოდის. გონია არჩევანის გაკეთება თუ მომიწევს, მას ავირჩევ? სასაცილოა. ეიშან, ეს უკვე გავიარე. მოდი რეალისტები ვიყოთ. მე ვიცი, რომ მას აირჩევ. ეს ეზელმაც იცის. გამოდის არც ერთი არ მიცნობთ. კენანი მარტო უნდა მოვიხელთოთ. დაგვეხმარები? ეზელი. მოდი.
შვილო, კატლეტი დაიწვება. მამა ნუ მოძრაობ, სურათს ვიღებ. შენც მოდი ჩვენთან. არა, თქვენ გადაგიღებთ. მოდი. თუ არა და სურათს არ გადავიღებთ. დედა, ჩამოსიე ხელები. გეყოფა, მოდი აქ. მოდი ჩვენთან დროზე. დროზე. სწრაფად მერტ. კატლეტი დაიწვება მეთქი. ჩქარა, მოდი. დედა, გინდა ჩაი დავაყენო. უკვე დავაყენე. დესერტად რა გვაქვს? პახლავა მიწის თხილით. რა მშვენიერია. როგორ მშია. აი მეც მოვედი. სწრაფად. კატლეტი დაიწვა. მამა, გადაღებულია. ნახავ. კატლეტი სულ მერტს დარჩება. გარაში უნდა წავიდე სამუშაოა გასაკეთებელი. წადი შვილო, წადი. სამუშაო უფრო მნიშვნელოვანია. კატლეტი მაინც უკვე დაიწვა. აბა, რა სიტყვი? თამაში შევათანხმე. რას გიგრძნობს გული? გაგიმართლებს? დღეს გამართლება არ გჭირდება, მეგობარო. დღეს ზუსტი გათვლაა საჭირო. არ უპასუხებ? გამარჯობა, მე ჯადო ქარიაზელი ვარ. ეზელ. ეშენ. რა უნდა გავაკეთო? ყველაზე კარგი იქნება ჯანი წამოიყვანო და იქიდან წამოხვიდე. სად? სადმე მაქვს წასასვლელი? გაქვს. აქ მოდი. რა ვქნა? დიდხანს ვერ დაგელაპარაკები. შეგიძლია ქენანი ჩემთან მოიყვანო. როგორ? თამაშს ვიწყებთ. ნელ-ნელა წვრილ ფულზე. მერე თანდათან გავზრდით მოგებას ნელ-ნელა მოთამაშეებიდან მოთამაშეებამდე. ადრე თუ გვიან ქენანისთვისაც არ იქნება სათაკილო თამაშის შემოსვლა. ერთადერთი შანსი გვაქვს. ადგილის ორგანიზებას მე ვაკეთებ. შეძლებ ქენანის მოყვანას. თუ მოინდომებ მოვა. ასე ფიქრობ? ხედავ რომ ასეა. როდის? ერთი თვე გჭირდება. მანამდე წყნარად ვიქნებით. მასაც დავავიწყდებით. დრო როცა მოვა დაგირეკავ. ეზელ. მე ამ ყველაფერს მხოლოდ ჯანისთვის ვაკეთებ. დღეს ვთამაშობ. წარმატება მისურვე. იქ სახიფათოა. ერთხელ ჯენგის ვუშველეთ იქიდან თავის დახსევაში. შენ ყურადღებას უფანტავდი მათ. ალი ურტყამდა, მე კი მის გამოყვანას ვცდილობდი, გახსოვს? მახსოვს. მაშინ თქვენ შორის უკვე იყო რაღაც. უნდა წავიდე. მისი მედად არ ვარ ხომასე ეზელ. მომიცი მას გონია რომ შენ მისი დამოკალი. რა სიტყვი პარტნიორო, შეიძლება ეშანის ნდობა. შენ მითხარი. მან ხომ ორივე გავყიდა. იმ კაცის დაძლევა თუ გინდა, სხვა შანსი შეიძლება არც არსებობდეს. გაიგე ადგილი. შენ რამეზე გჭირდება? მხოლოდ ეს გინდა. რატომ? მე ბევრი რამე მინდა. მე მოგცემ ეზელს ქენან. ლანგრით მოგართმევ. მაგრამ მიიღე ის რაც შენია. დანარჩენს თავი დაანებე. შეგიძლია ჩემი იმედი გქონდეს. სად ვართ? რა თქმა უნდა, ჩემს სახლში ყოფნა მოგბეზრდათ. მუზეუმებითაა. მეც კი მომბეზრდა. ეშენ ჩემ გვერდით საფრთხეში ხართ. აკი ცოტა ხნით მაინც ყველასგან მოშორებით. უფრო წყნარად იქნებით. კარგი? მართალია ცოტა ხანი ერთმანეთს ვიცნობთ, მაგრამ ვიცი რომ ბევრი რამ წაგართვეს ეშენ. იქნებ რაღაც მაინც დაიბრუნო. ზემოთ სიურპრიზი გელოდება. იმედი არ გაბრაზდები. ერთ თვეში ქენანთან შეხვედრა. არ ვიცი რაზე ფიქრობ. შვენი ვროდიცი. ქენანს მე თვითონ მივხედავ. მარტო. რა იყო? შენ არ შეგიძლია? მე რეიშანს და ჯანს საიყვან ცხენზე დაჯდები და აქედან სადმე გაიქცევი. ცხენის ამბავი არ ვიცი და დანარჩენი დაახლოებით ასე იქნება. ჩვენ რა ხეირი გვექნება ამ ყველაფრიდან? შენ შეამჩნიე?
ნახევარი საათი წინ. რაზე ლაპარაკობთ? საერთოდ რა ენაზე ლაპარაკობთ? მანქანაში გელოდებით. Hangisi gerçek? რომელია სიმართლე? Evdeki halini ჩვენთან ხარ თუ მათთან? ერთიც და მეორეც. იყავი ომერი. რომ შემეძლოს თქვა ჩემი ძმა დაბრუნდა მეთქი იყავი? მერტ. საიდუმლოებები, გამოცანები, იარაღი. არაფერი არ მესმის. მოდი ერთად ვისადილოთ. ვიცინოთ. ძმაო. ლამაზად ლაპარაკობ, მე ისევ მათთან მიდიხარ. მერტ. ამბობ რომ ომერი ხარ. თუ კი ჩემი ძმა ხარ, გამახსენე ეგ. ხომ თხოვ გაიხსენეო. რატომ ხარ მათთან ერთად? რატომ არ ხარ ჩვენთან? მათ არაფერს უმალავ. მე კი მუდამ მემალები. თუ ჩემი ძმა ხარ, რატომ ვარ განზე? მომიშვი ახლოს. კარგი. წამოხვალ ჩემთან ერთად. ჩაჯდები მანქანაში ჩვენთან ერთად. რა თქმა უნდა წამოვალ. ჩემი გაშვება არ გინდოდა მათთან. შენ თვითონ კი თანახმა ხარ მათთან ერთად წამოხვიდი არა? ამას მათი სიყვარულით არ ვაკეთებ, ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ მათ არ ვენდობი. სანამ ისინი შენ გვერდით არიან, მინდა რომ დაგიცვა. ჯან დამელოდე. ბაშა. ჯან. დედა, ნახე ბაბუ აქ. დამელაპარაკე ეშენ. მითხარი რა გინდა? სახლში ვიჯდე? კარგი. ჩუმად ვიყო? მზად ვარ. მითხარი. როგორი უნდა იყოს მამა და ისეთი გავხდები? მამა. ჯანდაბამდე გზა ჰქონია ჯენგის. ჩემს ჩემოდნებს დავწვავ. როცა სახლში არ იქნები, ჯანთან მე ვიქნები. თუ გინდათ, ომლეტს მოგიმზადებთ ხოლმე. ყველაფერს გავაკეთებ. ყველაფერს. მამა. არ გამაგდო ეშა. ძალიან დავიღალე. ყველაფერს გავაკეთებ, ოღონდ დანაშაული გამოვისყიდო. თუ გინდა ნულიდან დავიწყოთ. მამა შვილმა, როგორც ადრე. მე და შენ. მამამ და შვილმა. აბა რა სიტყვი. თუ გინდა ცეცხლში გადავხდები. მამა. მითხარი შვილო. ჩამეხუტე. ეშა, შვილო. რომ იცოდე როგორ მიმძიმს მამა. კარტის თამაში ძია მასწავლა. მისი სწავლებით ვცხოვრობ. მაგიდასთან ზოგჯერ წითელი ხალიჩით მიდიხარ, ზოგჯერ კიბით, რომელიც ტარაკნებითაა სავსე. ზოგჯერ შენ გვერდით პატივცემული ადამიანები არიან, ზოგჯერ ქურდები. როცა მაგიდასთან ჯდები, ჯერ ხალხს შეხედე. მერე კარც.
ნებისმიერი წვრილმანი გამოგადგება. არაფერი არ უნდა გამოგრჩეს. თუ ჭუჭყიანი ფრჩხილები აქვს, კაცი კარტის დასდას ყურადღებას არ აქცევს. მოუთმენელ ტიპებს ბლეფი უყვართ. ვინც თვალს გაშორებს, შენს ბლეფს ვერ ამჩნევს. მოგების ნაწილი ღარიბებს გაუნაწილე. ჯერ ერთი ეს კეთილი საქმეა. მეორეც ისინი ვერ შენიშნავენ, მაგიდა როგორ გახდება შენი. დიდი მადლობა ბატონებო. დაუძახე. ის ახლა ჩვენს ამბავს კითხულობს. აინტერესებს რამდენი ფული ავიღეთ. პასუხი მიიღო. მაყოფილია. გამოუშვა. ბატონებო, ორი ადგილი გვაქვს თავისუფალი, გინდათ ჩვენს მაგიდასთან ითამაშოთ. ბატონი ხალიმი თავის მაგიდასთან გეპატიჟებათ. არის ადგილი იქ. ვინმე არ მოვიდა? როგორც ჩანს, ვერ მოიცალეს. ორი ადგილი გვაქვს. გთხოვთ. ნებისმიერ კაზინოში ერთადერთი მაგიდაა. სხვა დანარჩენი მაგიდები მხოლოდ იმას ემსახურება, რომ საბოლოოდ იმ მაგიდასთან მოხვიდე. იმ მაგიდასთან ერთადერთი კაცი ზის. სხვა დანარჩენი მხოლოდ მასთან მისასვლელი საფეხურებია. ყველაზე ადვილია მოუგო ადამიანს თუ მოასწრებ იმის დანახვას სხვებს როგორ უგებს. როცა გაიგებ, როგორ იგებს შენი მოწინააღმდეგე, მიხვდები, როგორ მოუგო მას. მონადირის ამოცანა არა მხოლოდ მსხვერპლის დაჭერა, არამედ დაჭერილის დაკავებაც. კარტის მოთამაშის ამოცანა უკან დახევის გეგმის შემუშავება. დარბაზიდან ყოველთვის ნელა გადი, მაგრამ მერე იჩქარე. მერე უნდა იჩქარო. მოდიან, ჩქარა აქეთ. მიეცი გაზი. გაზი, ჩქარა. მიდი, ჩქარა. საღამომშვიდობისა, ბატონო სერდარ. საღამომშვიდობისა. თქვენს ქალიშვილს გავუხარდა, რომ დაგინახათ.
აბარა ოჯახის გაერთიანებაზე უკეთესი რა უნდა იყოს. ეიშან შეიძლება ეშინია რომ ისევ წახვალთ სადმე. ან მას აიყვანთ სადმე, როგორც ადრე აკეთებდით ამას. ომერის ისტორიაში ხომ თქვენი წილი ბრალიც არის. ყველაფერში რაც მოხდა. აი რატომ დავიწყე ამაზე ლაპარაკი. ამას ემატება თქვენი მაქინაციები ჯენგისთან? დიდი ეშმაკი ბრძანდებით, ბატონო სერდარ. დიდი ეშმაკი. პრინციპში უпроსორი იქნება თუ ვიტყვით დიდი გაქნილი ვინმე ბრძანდებით, ბატონო სერდარ. კენანს კი უყვარს გაქნილი ტიპები. ამიტომ მოგიყვანათ აქ. დიდი მადლობა მას ამისთვის. გინდათ წყნარად და ბედნიერად იცხოვროთ ოჯახის გარემოცვაში. გინდათ? მე ყველაფერზე თანახმავარ. ქალბატონმა ეშანმა ბევრი რამე გადაიტანა. ზედმეტი მღელვარებისგან უნდა დავიცვათ. ერთხელ მაინც უნდა დავეხმაროთ. წინააღმდეგი ხომ არ ხართ? ყველაფერს გავაკეთებ. ჩემს კალიშვილს ვერავინ ვერაფერს დაუშავებს. ამიერიდან მე ვარ ოჯახის უფროსი. დიდებული პასუხია. მიხარია რომ ასე ფიქრობთ. სხვაგვარად რომ გეფიქრეთ, ვინ დაიცავდა თქვენს კალიშვილს? თქვენი კალიშვილი როგორ გახდებოდა ბედნიერი? თქვენ ხართ ოჯახის უფროსი. თქვენ, ბატონო სერდარ. გინდათ ნაგავსაყრელზე დაბრუნდეთ? ან ციხეში? მითხარით. რა უნდა გავაკეთო? ნუ ნერვიულობთ, დამშვიდდით. ხვალ საღამოს ბატონ ეზელს მოკლავთ. ოღონდ ამჯერად საკუთარი ხელით. რამდენ ხანს უნდა ითვალო? მიეცი ეზელს ის დაითვლის. შეამჩნიე? გამოსვლისთანავე. ახლა რა ხდება? გინდა შენი ფული უკან დაიბრუნო? პირიქით, კიდევ მინდა წავაგო. მუტიფ კარანი მრჩეველი. მუტიფ კარანი მრჩეველი. რა საკითხებში? ჩემი ბოსი პოკერის მოყვარულია, ზოგჯერ მე მისთვის მოთამაშეებს ეძებთ? რატომ? ჩემს ბოსს ცნობილ ადამიანებთან თამაში არ უყვარს. შეიძლება გაგიგონიათ ბატონი მერიჩი. მერიჩი? ასეთი ადამიანი არ არსებობს. ეს ყველაფერი ზღაპარია. ამბობენ ის უჩვეულო თამაშებს აწყობსო. იმასაც ამბობენ რომ ის არასოდეს აგებს. და ორჯერ ერთსა და იმავე ადგილზე არ თამაშობსო. ის არავის უნახავს. ეს ზღაპრები ამეტი არაფერი. ამბობენ ის მოთამაშეებს აკვირდება და პარტნიორებს ისე ირჩევსო. ეყოფა რა. ყველასთან მხოლოდ ერთხელ თამაშობს და ამას ფულის გულისთვის არ აკეთებს. ხმები დადის მოგებულ თანხას წვავსო. ეყოფა რაღაც ზღაპრებს ნუყვები. თუ ასეა ბატონი მერიჩი, ზღაპრულ თამაშზე გეპატიჟებათ. გთხოვთ. რა გიждდი? არ არსებობს ასეთი ადამიანი. არსებობს. როგორ?
მეც დამპატიჟეს ერთხელ 5 წლის წინ პატარა სასტუმროში დაბალი გამხდარი ტიპია გარეგნობაზე ვერაფრით შეატყობ რომ რამეს წარმოადგენს გამატყავა Ama herif neyim var, neyim yoksa aldı. Esmes? Bir de üstüne hazır mı? ის მართლა არსებობს და მთელი ფული დაწვა. Nereden biliyorsun? საიდან იცი? 2 წლის წინ ბაჰამის კუნძულებზე შევხვდი. მაღალი ჩაფსკვნილი კერაკაცია. მილიონი დოლარი წავაგე. ფული არ დაწვა. წყალში გადაყარა. მაგით რის თქმა გინდათ? ასეთი ტიპია. მერიჩი გეპატიჟება თამაშზე და გიგებს. მაგრამ ვინმე რომ კითხოს ვინ არისო? ყველა სხვადასხვანაირად აღწერს. ვერ გავიგე რა ხდება. რა სისულელეა. ძლივს ვიშოვეთ რაღაც ფული და ახლა გინდათ ისევ წააგოთ? ჩვენ საქმე გვაქვს. ჩვენ უკვე ვაკეთებთ იმ საქმეს ალი. ეს კაცი ლეგენდაა. ყველა ოცნებობს მასთან ერთად თამაშზე. ამას უნდა ნიღაბი ჩამოხსნას იმ ტიპს. ჩვენ თვითონ გავხდებით მერიჩები და კენანს დავპატიჟებთ თამაშზე. ჩვენი ამაყი კაცი ასეთ შანს ხელიდან არ გაუშვებს. ჩვენერია. ეს როგორ მოიფიქრე? რა სწრაფად მოდიხართ ყველაფრის აზრზე. Yapıyor muyuz? ვაკეთებთ ამას. იმ სასტუმროში აბანოთუა, სადაც მასაჟს აკეთებენ. ვაკეთებთ. შენ რა სიტყვი ჯენგის? ამჯერად მოახერხებ რომ მერიჩს მოუგო. Senden çok შენზე დიდხანს გავუძლებ. წავედით. ალი უკან დაჯექი. მე დავჯდები საჭესთან. ალო, ბატონო კაია. მოდიან. დიდებულია. Sakoneli gagzavniliye. Sen malları gönderdin mi? Baba? Mama. Ne gavageb. Sipariş veririz abi. თქვენი შეკვეთა. რა შეკვეთა? დეფნეს ქუჩა 12. ბატონის სერდარი თქვენ ბრძანდებით? Yakışıklı Serdar. ლამაზი სერდარი. ეს ვისგან არის? არა მარტო ეს. Kimmiş? Vin არის? მაღაზიიდან იყვნენ, შეკვეთა მოიტანეს. მაგრამ რაღაც დაავიწყდათ. ახლავე გავიქცევი. Tamam. Კარგი. ყურადღებით მომისმენე. მისმენ? გისმენ? მაგ მანქანას განსაკუთრებული ძრავა აქვს. მომენტალურად კრებს სიჩქარეს. მანქანა კი არა მხეცია. მე რა შემჭირდება? მოკლედ ძალიან სწრაფია. ხალბი ნომერი აქვს. წინ გაიხედე. ბანკის კამერას ხედავ? ხედავ? ხვალის არ იმუშავებს. შუაღამისას ქუჩა цаრიელი იქნება. მისმენ? გისმენ? ხვალ მეზობლები პოლიციაში ეტყობინებ, ვიღაც კაცი გაიტანა. მაგრამ პოლიცია ვერ მოუსწრებს. კიდე ვიცი რა? რა? ხვალ საღამოს. გისმენ? ხვალ საღამოს ეზელი მოვა აქ. შენ მანქანას დაკოქავ და ადგილიდან მოწყდები. გაართმევ თავს? გაართმევ თავს მეთქი? გეკითხები? კი. კი. შვენიერი. ნეტავ ყველა შენაერი იყოს ბატონო სერდარ. ღამემშვიდობისა.